მესერიძის ნაწილში ეს არის ესე ვთქვათ საპილოტე და საპილოტე პროექტი დანარჩენ პროექტებზე არ ვამბობ საპილოტე ეს არის საპილოტე იმიტომ რომ ბერმა ვერ გაბედა ამის დაწყება მაგრამ ჩვენ გავბედეთ იმიტომ რომ ტრანსპორტის სისტემასთან ერთად უნდა მოხდეს ამიმართულების აწევაც ანუ გულისხმობ იმას რომ პირველი გამოკვლეული ის მიზეზები რატო არის ამდენი ავტომობილი დედაქალაქში იმიტომ არის რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი ფაქტიურად იყო გაუმართავი დღესაც არის გაუმართავი მაგრამ დაიწყო სწრაფი პოლიტიკა ჩანაცვლების ავტობუსებისთვის გამოყოფილი ზოლების მოწყობის კვლევა ჩატარდა სადაც დერეფნების იდენტიფიცირება მოხდა რომ ქალაქი უბნებიდან ცენტრში და გარეთ როგორ დაკავშირდნენ კომფორტულად და სწრაფად აქ მარტო ავტობუსის ყიდვა არ არის ავტობუს რო ყიდულობთ მისი გადაადგილების დროს ბარიერი არ უნდა ქონდეს შესაბამისად მექანიზმები იქნება ესაც ადამიანები შეხედავენ თავიდან მე ჩემი მანქანით საცობში ვარ არაკომფორტული გადაადგილები უკვე და ესეთი ევროპული ავტობუსები გამოვიდა რომელიცაც ჯერ შუქნიშანი ავტობუს ატარებს მერე მემატარებს ამიტომ პრიორიტეტი საწყობა მნიშვნელოვანია რომ შეიძლება აწყობა მიიღო საათობრივი ზონალური პარკირების დაწყების შესაბამისად ავტობუსების სისტემას თუ ვერ გავმართავდით ჩვენ და ლესელიძის ქუჩაზე ზუსტად კონკრეტულად ლესელიძის აფხაზის ქუჩაზე ავტობუსები არ მოძრაობდა საერთოდ დღეს ავტობუსები მოძრაობს იმიტომ რომ მარშრუტები შევცვალეთ და ლესელიძის ქუჩა და თვითონ თავისუფლების მოედანი გავხადეთ მიწვდემადი ავტობუსებით მაგალითად 14 ნომერი რომელიც დიღმიდან მოძრაობს და მანის ავტობუსებით არის დაკომპლექტებული იქ თავიდან განსაზღვრული ყავდა დღეში 8 ავტობუსის მოძრაობა, ნუ დაიტვირთა კატასტროფულად, იმიტომ რომ კომფორტზე აკეთებს ადამიანები აქცენტს და ფასზე, ის რაც გვაქვს სოციალურ მდგომარეობაზე პლუს და იქ ერთი მიკროავტობუსების ხაზი 16 მიკროავტობუსი მუშაობდა, გაუქმდა ის ხაზი, იმიტომ რომ ხალხი აღარ ადიოდა იქ. შესაბამისად დამატება მოგვიწია იქ ავტობუსების რაღაცები შევცვალეთ მიმართულებით კიდე რომ ადამიანს ალაპარაკო არ ქონდეს რომ მე აქ რომ მუშაობდი მიმდებარეთ ძველი თბილისის უბანში ან საკრებულოს მიმდებარეთ აფხაზის ქუჩაზე აი იმ კონკრეტულ ოფისში ჩემ მანქანა იმიტომ ვიყიდე რომ ავტობუსი ვერ მოდიოდი ან თუ მოდიოდი ფუჭდებოდა ან აგვიანებდა ან საცობში იჭედებოდა ან ყველაფერს ვხსნიდი და ვიწყებ საათობრივ ზონალურ პარკირებას იმდენად მოქნილი სისტემა შეიქმნა დღეს უკვე შეგიძლიათ უკვე აპლიკაცია ჩამოტვირთოთ არის განთავსებული რამდენიმე ღილაკზე ხელის დაჭერით საათობრივი ზონალური ახლა შეიძლება დაიწყოს ანგარიშის თანხის მოთხოვნა გჭირდება და ასევე ჩვენ ახალი აპარატების დადგმა არ გადავწყვიტეთ იმიტომ რომ ახალი აპარატის დადგმა დამატებითი ქაღალდი ფუცელი ეს დამატებითი ხარჯიც არის და დამბინძურებელიც პლუს მაშინ რატო ახალი როცა გვაქვს ფეიბოქსები რაც უკვე გატესტილი არის ადამიანები მიჩვეულები არიან მის მართვაში ასაკიც კი აღარ აქვს მეგონი ყველამიც ისი გადასახადებით როგორ გამოიყენოს შესაბამისად გამოიყენეთ ფეიბოქსები ყოველ 50 მეტრში განთავსებული არის არსებულების იდენტიფიცირება მოხდა უკვე ერთის დამატება მოუწია მე მგონი და ბანკების სიხარულით შეხვდნენ თუმცა მთელი ძველი თბილისი რაც ჩვენ შევისავლეთ 800-მდე პარკირება არის ჯამურად საპარკინგი ადგილი აქ შედის შეშიმოპირების აქ შედის ტაქსების და ამ ტერიტორიაზე 54-ის დამატებების მოთხოვნა გაჩნდა რომ ყოველ 50 მეტრში იყოს ოღონდ ეს ზემოთ არის აი საკრებულო სადაც არის განთავსებული ამის მარჯვენა მხარეს ზედა მხარე რო ავიღოთ ქვედა მხარეს ჯერ აჭირდება თუმცა ბანკების სიხარულით შეხვდნენ რომ ეს დამატებითი ფეიბოქსების დადგმის საშუალება მოგვეცემაო შესაბამისად ის ჯიხური რაც დავდგით ჩვენ დავდგით იმიტომ რომ ადამიანებმა მიიღონ ინფორმაცია იმიტომ რა არის საათობრივი ზონალური პარკირება მომსახურება როგორი იქნება რა საშუალებებს გამოვიყენებთ განსაკუთრებულად მოსახლეობისთვის უფრო იმიტომ რომ მოსახლეობისთვის პირიქით ამ მიმართულებით კომფორტი იქნება ის რომ მისი ბინის გვერდით დაკავებული ქონდა ადგილი და სავაჭრო იყენებდა ადამიანი როცა პარკირებას თავისი დატვირთვა აქვს სავაჭრო კი არ უნდა გამოიყენო უნდა გამოიყენო იმიტომ რომ მიხვიდე და ისარგებლო ხო რეალურად ჩვენი მიდგომით უნდა გაჩნდეს იქ ადგილები რომ მიმსვლელებისთვის იყოს თავისუფალი ხოლმე ჩვენთვის შედეგი იქნება თუ იქნება ეს მინიმუმ 15% გამოყოფილი საპარკინგე თქვათ სივრციდან კონკრეტულ ქუჩაზე და ჩვენ ვესწრებით ამ შედეგამდე მივიდეთ ჩვენ ამიტომაც დავადგინეთ ფასი და რა სამთავრობების დაჟინებული მოთხოვნა იყო კიდე ცოტა არის რომ ჩვენ 50-ს ფიქრობდით საათს თუმცა შევჯერდით ბოლოს ა ბ და ც ზონაზე ა ზონა 1 ლარია საათი ბ 2 ლარი და ც 3 ლარი შესაბამისად
ლარი დაწყება და დაკვირვები და მონიტორინგი იქნება შემდეგ გადაწყვეტილების მიღების საფუძველი, რომ ჩვენ აზონას შევცვალოთ უკვე ბეზონით თუ გადავიდეთ სეზონაზე, იმიტომ რომ შედეგი უნდა იყოს მოსახლეობაც კომფორტში მოვიდეს და იქ მიმსვლელი ადამიანი, რომელიც ერთი საათით მიდის, ან ტურისტია და მანქანაში ჩერება უნდა, ან ტურისტი მიიყვანეს ჩამოსვეს. საერთოდ ეს შემდგომში ის რომ ადამიანები ეძებენ საპარკინგო სივრცეს და ბევრს დადიან და გამონაბულ ქვი არის და სადღაც ჩერდება და ბნეული არის, ხო აფერხებს გზის მოძრაობას, ხო რეალურად. ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ, ანუ საათობრივი ზონალური პარკირება აქცენტს აკეთებს ადამიანებს, რომლებიც დილდა საღამომდე ოფისში მუშაობენ და დილდა საღამომდე დაკავებულია საპარკინგო სივრცე, როცა შეიძლება საზოგადოებრივი ტრანსპორტით ისარგებლოს. ანუ ერთობლივად, ასევე ტაქსებისთვის ჩვენ გავაადვილეთ ცხოვრება იმ ნაწილში, რომ მათთვის თუ პარკირება იყოს ფასიანი, ეხლა ფასის გადახდა არ მოუწევს, იმიტომ რომ აქ საათობრივში ჩვენ 15 წუთიანი უფასო დგომის დაშვებაც გავაკეთეთ. მაქსიმალურად რბილად უდგებით, მაქსიმალურად უდგებით ისე, რომ შემდგომ რეფორმის დროს რა ინიციატივები წამოვარო, როგორ ტაქსებთან მიმართებაში. ეხა ეს რეფორმაც გატარდა ისე, რომ ჩვენ კითხვა-პასუხის რეჟიმში ვიყავით, პრეტენზიების განხილვის რეჟიმში ვიყავით და ბევრი რაღაცა შევცვალეთ. სამაგიეროდ დედაქალაქში გადიხარ და ხვდებით, რომ ძალიან ბევრი ან ფირია გადაკრული უკვე ტაქს და ვიზუალში მოწესრიგდა, ან შეღებილი აქვს უკვე და ჩვენ აქვე ვთქვით, რომ ბაზარზე ვინც ხართ, რამდენი კომპანია ხართ, იყავით ამდენი, ჩვენ პრობლემა არ გვაქვს. ტაქსების სიმრავლე სხვა მიზეზებმა გამოიწვია, ამიტომ ბაზარი დაარეგულირებს, ჩვენ არ ვერევით თქვენს მიმართულებაში. ანუ ეს ყველაფერი ერთმანეთთან არის დაკავშირებული და ეს ზონალური საათობრივი პარკირება ვერ იქნება წარმატებული, თუ ამ ნაწილში არ მივხედეთ. ამ ნაწილს ვხედავთ, ავტობუსების ნაწილს, ეს ნაწილი საჭიროა, იმიტომ რომ ხალხის პრეტენზია სწორად წამოვა შემდგომში, რომ მიგეხედათ ზონალური, შემოგეღოთ, მიგებაძათ რომელიღაც ქვეყნისთვის. მაცხოვრებელს ნახეთ, პრობლემა არ აქვს მაცხოვრებელს, იმიტომ რომ ერთ საცხოვრებელს სახლზე შეიძლება ორი ავტომობილი მიაბას და არეგისტრიროს, აქვს ამის უფლება. შეუძლია კიდევა სტუმარი თუ ეყურება ერთვის განმავლობაში მიუბას მას, მაგრამ ორზე მეც არ უნდა აცდეს, ოღონ ყოველდღე ვერ შეცვლის ამას. სისტემა მიცემს საშუალებას და არეგისტროს მანქანა მიაბას და ერთ თვეში მერე კიდე შეცვალოს. ანუ მოსახლეს ეს შეექმნა, თუმცა არასწორი არის, როდესაც საპარკინგი ადგილს იყენებ სავაჭრო ობიექტად, მაშინ დაშვება გავაკეთოთ ვაჭრობა ბორბლებიანი ავტომობილებიდან. ძალიან მაგარი ადგილებია ცენტრალურ უბნებში, ნუ ხილბოსანი გააკეთეთ თუ გინდა, რავი, ამ რამე ისეთი ბიზნესის ისეთი ობიექტი გააჩინე, ქათმის ბაკლები გააკეთეთ თუ გინდა, არ ვიცი, რა ჯობია ეგეთ ადგილს და გადასახადი ექნება რა. იმის დღევანდელი დღით 15 თეთრი უწევს, 13 თეთრი უწევს არსებული ტარიფით. და ის ზონალურსაც შეიძლება აჯობოს და ის, ანუ ეგ იდეას კარგავს საერთოდ, ამიტომ კანონმდებლობით არის დადგენილი კომერციული ვაჭრობისთვის პარკინგის სივრცის გამოყენება არ შეიძლება. ამისთვის არის სპეციალური ადგილები და შეიძლება ქონების მართვის სამსახურს მიმართოს და გამოყოს ალტერნატიული ადგილი. ანუ ეს კანონით უკვე რეგულირებული არის, რომ არ შეიძლება ვაჭრობა პარკირების ადგილიდან. რაც კეთდება სისტემურად, ყველაფერი კეთდება იქით, რომ და ჩვენი ზუსტად დაპირებაც იყო ეს, რომ კერძო ავტომობილების შემცირება და საზოგადოებრივი ტრანსპორტის მომსახურების გაზრდა რადიკალურად თან, იმიტომ დედაქალაქში სუფთაჰაერი ვისუნთქოთ. ანუ მე ერთი ელემენტი ვახსენე, პარკირების მოწესრიგების ნაწილი ნიშნავს, რომ ბევრი ავტომობილი აღარ არის საძებნად, მიმა დახვდება ადგილი, ის სიარულიც კი პრობლემაა და გამონაბოლქ ეს ალკე დარეგულირდება კიდე, მაგრამ ბევრი ავტომობილი პრობლემას ქმნის, აცობებს ქმნის და ასე შემდეგ. ეს მოიტანა იმყოფამ, რომ ვერ განვითარდა, სწორად არ იყო დაგეგმილი ტრანსპორტის განვითარება. ჩვენ ამისთვის თვითონ კვლევა შევიძინეთ სატრანსპორტო ქსელის მოწესრიგება მთლიანად და 40-მდე ქუჩის რეაბილიტაცია მოხდება, რომელიც აეწყობა მსგავსად, რაც გვაქვს ჩვენ შარდავა კოსტავა. ამაზე ნაკლები არ იქნება პირიქით, უფრო კარგად მოწყობილი იქნება, ისეთები იქნება, როგორც ჭავჭავაძე და ხიზანიშვილი ვეკუა გვექნება. ამიტომ რომ იყვეთ ამიმდევრულად, ჩვენთვის არის პრიორიტეტი ქვეითის გადაადგილება ქუჩებში, მათთვის სივრცეები შეიქმნას და ავტობუსებით მათი გადაადგილების კომფორტი შეიქმნას და ადამიანებს შევთავაზოთ ალტერნატივა, რომელი ალტერნატივას მოგცემს ბაზარში დაარეგულიროს ის მდგომარეობა, რაც არის
ტაქსებთან მიმართებაში, რაც არის კერძო ავტომობილთან მიმართებაში. ასევე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენი მოთხოვნით მიმდინარეობს ტენდერი, ეს არის აზიის განვითარების ბანკის კონტროლის ქვეშ, რომ დედაქალაქმა იყიდოს ტრანსპორტის განვითარების გენერალური გეგმა 15 წლიან პერსპექტივაში. მომავალ წელს ჩვენ დავშჭირდება დიღომში კი თუ 2 წლის მერე ამ განაშენიანებითაც მიმდინარეობს მეტრო. თუ ეს ავტობუსები, რასაც ახლა ვყიდულობ და ამბობ, 18 მეტრიანი და 24 მეტრიანი ავტობუსები გვინდა დიდი დიღმიდან სულად რომ გამოვიყვანოთ ადამიანები, რომ ესეთ გაჭედილები როარიან ავტობუსში, რომ არ ყოფნით რაოდენობრივად ქვეყოფა, ანუ ასევე საცხოვრებლები სად შეიძლება და რა ინტენსივობით შეიძლება განაშენიანდეს, რომ თავიდანვე ეწოდინება დეველოპმენტს მთლიანად, სად რა კუთხით შეიძლება განვითარდეს. ასევე გენერალური გეგმის მიღების ნაწილში დარეზერვებული არის დერეფნები, დამატებითი გზები, რომ კავშირები იყოს, ხიდების კავშირები მტკვარზე, კიდე რომ ეს არ არის საკმარისი გენგეგმა თქვა და საკმარისი თუ არის თუ არა და ჭირდება თუ არა, ამას უკვე ტრანსპორტის განვითარების გენერალური გეგმა გვეტყვის. ჩვენ 2 წელი დავჭირდება ამის, რომ ქალაქს ეს ქონდეს, ეს სიცხვილი ამის ქონდეს, რომ ეს არ აქვს, ჯერ ეს უნდა გაკეთებულიყო და მე დაანჩენი პროექტები, თუმცა საერთაშორისო გამოცდების მქონე ექსპერტები ჩვენ შეცდომებს არ გვაშვებინებენ და ძალიან კარგად მივყვებით. აი ხა მაგალითად შეცვლა მოუწიათ ვეფხვიდამოყმის კვანძის, იმიტომ რომ იქ ათვალისწინებული არისო, რომ ავტობუსის ზოლი გაივლი და მარშალგელოვანზე, რომელიც გაგარინს უნდა დაუკავშირდეს და მეორე ვაჟა-ფშაველას და ყაზბეგს, ხო? სამისად იქ ცირადი ცვლილება განხორციელდა, იმიტომ რომ ავტობუსი უნდა გაატაროს შეუფერხებლად. ეს არის ჩვენი პრიორიტეტი. ანუ ერთმანეთთან იმდენი რამე არის კავშირში, რომ შემდგომ ამეკმედები მექანიზმს, რომელი მექანიზმიც ავტომობილების კიდე რადიკალურად შემცირების საშუალებას მოგცემს. არის მიმართულება ტაქსთან მიმართებაში, ამას ვერ გამოიყენებ, რომ იქ რაღაც რეგულაცია გაამკაცრო, თვითონ ბაზარმა მოიტანა ეს რაოდენობა და იმიტომ გამრავლდა. შესაბამისად აქ რაც არის მთავარი მოთხოვნა ადამიანების, რომ იყოს სისუფთავე და იყოს მოწესრიგებული ტაქსი და ამმართლებით ჩვენ მივდივართ. ასევე ჩვენ ვეხმარებით აქტიურად ჩარჯერების დედაქალაქში განთავსების ნაწილში და ეხლა პირველი კანდელაკის ქუჩაზე უნდა გაჩნდეს რამდენიმე ჩარჯერი, ასევე ჭავჭავაძის გამზეზე და ხიზანიშვილის ეკუას ქუჩაზე ჩვენ ადგილები უკვე მოუნიშნეთ და ქონების მართვა აცხადებს ეხლა ტენდერს თუ კონკურსს, რომ აქ უფასო დამტენები გაჩნდეს. ანუ ეს პოლიტიკაც საკმაოდ აქტიურ ფაზაში არის შესული და ამ ნაწილში თუ რამეს გეუბნობთ ნოვაციას, რომ ელექტრო ძრავზე მომუშავე ავტომობილებს ან ეს ორბობლიანი ეს სკუტერები როარ მოპედები, ამის განვითარებას უწყებთ ახლა აქტიურად ხელს და ამის ესეც გაჩნდება დაქალაქში. ასევე ხო იქ ცოტა სხვანაირი იქნება, უფრო კარგად მოწყობილი იქნება, რომ ორივე მხარეს კავშირები იყოს, იმიტომ რომ ჭავჭავაძე ორივე მხარეს განაშენიანებული არის და ასევე ხიზანიშვილი ეკუაზე მნიშვნელოვანია, რომ ველობილიკები გაკეთდეს და ჰაბი მეტროსთან დაკავშირდეს. დღეს ხიზანიშვილი ეკუაზე ახმეტელიდან თუ ამოვდივარ და ქუჩების გადაკვეთა გვიწევს, იმიტომ რომ ავტობუსში ავიდეთ, მოდელს იმდაგვარად ვაწყობთ, რომ ნაკლები ქუჩის გადაკვეთა მომოწიოს ქვეის და მეტროდან რომელიც პირდაპირ ავტობუსში მოხდეს. კომფორტი შეუქმნათ, რა თქმა უნდა, და ალტერნატივა, იმიტომ რომ ალტერნატივა და შეთავაზება ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ველოსიპედები, ხო, სხვა გზა არ არის. ანუ ჩვენი სვლა არის დაყარებული იმაზე, რომ კერძო ავტომობილები დედაქალაქში შეიძლება ნაკლები იყოს. რა ამისთვის სპეციალური განყოფილება იქნება ჩვენ სამსახურში, რომლებიც შუქნიშნების დაკვირვების საშუალებით იმუშავებენ ისე, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი პრიორიტეტი ქონდეს და შუქნიშნები ელაპარაკებოდნენ ავტობუსებს და ასევე ქვეითებისთვის კომფორტი იყოს მათი გადაადგილება, რა ჩვენ შევქმნით უკვე სააკაძის მოედანი ქვეითს იყო მიუწვდომელი რა. ეხა ეს არ მოეწონათ ბევრ ადამიანს, იმიტომ რომ შეჩერება უწევს, თუმცა იქ უმტკივნეულო იყო, იმიტომ რომ შუქნიშნებზე ავაწყოთ. მაგრამ უკვე ჩვენ უნარები გვაქვს, რომ პატარა კვანძების მოდელირებას ვაკეთებთ. მოდელირება გავაკეთეთ ჩვენ რესპუბლიკის მოედანზე შუქნიშნების გაკეთებისთვის, ორი თვეა რაც მუშაობს, თუმცა იყო იქ პრეტენზიები, რომ მიწისქვეშა და რატო გაკეთდა აქ შუქნიშანი. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ მიწისქვეშა იყო, ზოგს ხობია აქ და ვერ ჩადის მიწისქვეშა, ეს ერთი. მეორე, შეშემოპირებისთვის აბსოლუტურად არაკომფორტული იყო და კალიასკით ბავშვი გამოყავს ასეინოდ არაკომფორტული. შესაბამისად ევროპა აქეთ მინდის ამოყავთ ხალხი ზემოთ და
მიწის ზემოთ კომფორტსკუნიან გადაასვლის დროს ჩვენ დავაფიქსირეთ 200 ადამიანი გადადიოდა აქ საათში და მოდელირებამ გვითხრა რომ საერთოდ საცობი არ მოხდებოდა აქ შუქნიშნის გამო. ასევე სიონის წინ შუქნიშნის მოდელირებამ გვიჩვენა რომ აქაც საცობი არ იქნებოდა. თუმცა ჩვენ არ ქონდა მოდელირების საშუალება მაშინაც შალხიდან დავაყენეთ შუქნიშანი და ამ შუქნიშნამ პრობლემა შექმნა თვითონ შალხიდამდე მისთვის ლაგუნას მხრიდან გზის სამიზოლიდან ოზლოში გადასვლამ და ასე შემდეგ. ამიტომ ეს სისტემა მნიშვნელოვანი არის ქალაქში სწორად გადავგეგმოთ, სწორად დავინახოთ, რას მივიღებთ. ხიზანიშვილი ნათელი მაგალითი თქვია, ხა ხიზანიშვილი ასევე ჭავჭავაძეც, იმიტომ რომ რაღაც ქუჩები ეს კეკელიძეზე რო ვარაზის ქუჩიდან პირდაპირ ავტომობილებს უშვებთ, აბაშიძე ფალიაშვილის ქუჩაზე შეიძლება ცახრილად გამოვიყენოთ ამას მოდელირება რაც გვაჩვენებს ჩვენ წინას არ გვამახებენ მულტიპლიკაციით, რომ აი ხვალ ამ სქემით რო წავიდეს როგორ იქნება ჭავჭავაძე, უკეთესი იქნება, აი ეს არის მოდელი, ნაკადების დათლო მოხდება და სხვათა შორის გამოკითხვა რო ჩაატარეს, ეს გამოკითხვა ემსახურებოდა ძღოლების გადაადგილების შესწავლას და გამოიკვეთა რომ ჭავჭავაძე ძალიან ბევრი იყენებდა ტრანზიტულად. ამიტომ ტრანზიტი შეიძლება სხვაგან გადავრთოთ და არ იყოს ჭავჭავაძე. შესაბამისად თბილისში ბევრი ქუჩები შეიძლება ესე შევცვალოთ, ან დამატებითი კვეთები დავამატოთ, დამატებითი ხიდი დავამატოთ, სანაპირო ისევ გაცანხრებული კარგი არის. ე ამას აჩვენებს თვითონ პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც გაყოფილება იქნება და დატრენინგებული ადამიანები მიხედავენ. ეხა პატარა კვანზე თუ შეგვიძლია მუშაობა, მე ქალაქს დავინახავ ზემოდან, სად რა შევცვალოთ, გმითა მოედანზე თუ რამე შევცვლით, გლდანზე იმოქმედებს თუ არა, ამას დავინახავ და ეს არ ქონია, ეს ფაქტიურად ვიძებთ ამის უნარებს და ამის გარეშე აღარ ღებულობთ ხოლმე გადაწყვეტილებებს. ამის დატვირთვა არის და იდეა, რომ იქ მიმსვლელი ხო გადა, ანუ იქ სადაც მიზიდვის წერტილებია დიდი, იქ სადაც ქაოსია და არის მოუწესრიგებელი. ჩვენ ვამბობთ რომ მოუწესრიგებს სისტემათ, ანუ სადაც მოუწესრიგება ჭირდება. იქ სადაც ახლა კონკრეტულად უბანში შესასვლელი ჩიხი არის, თქვათ, ესე დამოგებრებული უბნები არიან ხოლმე, თვითონ არეგულირებენ ლამის, ახლა ეს გარეუბნებზია, გლდანში რომ რაღაც ქუჩა რო ავიღოთ ჩიდა სადღაც, ხო? არ იყოს საჭირო საერთოდ, თუმცა რო ავიღოთ ცენტრალური ქუჩა, ხიზანიშვილი ვეკუა და მისი გადამკვეთები შეიძლება აქ საჭირო იყოს ამის შემოღება. ხა ჩვენ ძველი თბილისი ავიღეთ, სადაც დიდი ძმიზიდვის წერტილები არის და ვაკესაბურთალო ავიღეთ, იმიტომ რომ ხედავთ აქ რა ხდება. ფაქტიურად მარშალგელოვანზე დილის საათებში არის ხოლმე პიკი, იმიტომ რომ ეს ხალხი მოემართება აქ, სადაც დატვირთვის ცენტრი არის და პრობლემაა ხოლმე დღესდღეობით, საღამოს კიდე განტვირთვა ხდება ხოლმე, ხო? თავის დროზე ესეც ყოველთა გადანაწილებული იყო, ესეთი ბიზნეს ცენტრები და ესეთი მიზიდვის წერტილები სადაც ჩდება, ხო? ყველება უნდა მიქცეულიყო სხვანაირად და სხვანაირად დატვირთვის მშენებლობები გაკეთებულიყო. უწინ ტრანსპორტის სამსახურის ჩარევა არ ხდებოდა ხოლმე მშენებლობის დროს. დღეს ჩარევა ხდება და ის ვინც ერკვევა ამ ტრანსპორტის სისტემაში და რას ნიშნავს სიჩქარე და უსაფრთხოება გადაადგილების დროს, ან თუნდაც მოსახლეობიდან ვისაც გამოდივართ და ცენტრალურ მაგისტრალზე გადავდივართ, მიხვდება რომ აჩქარების ზოლი აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აჩქარდე გახვიდე ისე ცენტრალურ გზაზე რომ ავარია არ მოხდეს. არ ხდებოდა სქემის შეთანხმება პატრულთან და ტრანსპორტის სამსახურთან, ისე რომ გათვალისწინებული ყოფილიყო ეხა მექანიზმები. ბოლო წელიწად ნახევარი თქვენ ვნახოთ, ყველა სქემა ისეა შეთანხმებული, რომ იქ სადაც საშუალება იქ რომ ბიზნესი არ გაფუჭებულიყო, იმიტომ რომ დანახარჯები იყო, ხო? აი მინიმალური აჩქარება შენელების ზოლები, უსაფრთხოება, ეს გათვალისწინებული არის უკვე. და ის რომ თქვა დამატებითი შეჭრა აღარ შეგაკეთეს გზიდან, ჩვენ ამისთვის გვერდზე მეზობელი და ახალი დეველოპერი დავამეგობრეთ ხოლმე, იმიტომ რომ მისი შემოსასვლელი გამოეყენები და ამის მყარი არგუმენტები ქონა ტრანსპორტის უსაფრთხოების გათვალისწინებით. ბევრ ნაწილში დეველოპერი შევიდა მდგომარეობაში, რომ ეხლა მივხვდი რომ ჩემი ქმედები შეიძლება მე ვიღაც მე დაუყო არ ვიცოდი ბოდიშით და პროექტების გადაკეთება მოუწიათ ხოლმე. ანუ სხვა სივრცეში გადავედით, იმიტომ რომ ტრანსპორტი ჩაერია და ტრანსპორტი იმაზე კი აკეთებს აქცენტს, რომ აქ თუ ესეთი საცხოვრებელი აშენდება ამ ინტენსივობით, ახლებზია ლაპარაკი, ძველებს ვერაფერი ვერ მომხერხებ მშენებლობის ნაწილში უბრალოდ. ჩვენ იქ წეგვერებს რომ დააკელი ინტენსივობა, იმიტომ რომ ჩვენი ინტერესი აქ ნაკლება მანქანა მოიზიდოს ამ ადგილმა. დაჟე გაუკვირდათ რომ პოზიცია დავაფიქსირეთ, კი ბატონო, ააშენე მაგხელა სახლი, თქვით დროს, ო პარკირება არ გაუკეთო, საერთოდ არ გაუკეთო. ეგ როგორ? როგორ და ის რომ იმ ტერიტორიაზე მიწდომადია მეტრო და ავტობუსი, ადამიანს ეცოდინება რომ აქ რომ იყიდის, არ ეყოლება ავტომობილი, ხო? ან ადამიანები რომ არ სარგებლობენ ავტომობილებით.
შესაბამისად მე მანქანების მიზიდულობას მოკლავ აქ და ეს არის ჩემი ინტერესი რომ ნაკლები კვანძების გადატვირთულობა ავიღო მე რა ანუ ძალიან ბევრი ამაში გაერკვა ქალაქი და კომპანიები შეიქმნა სამუშაო ადგილები შეიქმნა ვინც კვლევები დაიწყეს და დაუსაქმებელი ტრანსპორტის სპეციალისტები გამოვიდნენ და იზრუნა დაიწყეს იმაზე რომ სხვანაირად დაანახეს დეველოპერებს რა სიწევს არასწორი ქალაქის განვითარება ამიტომ სტანდარტი რომელიც ის ეხლა დაიგეგმება და დაიდება ეს იქნება შეთანხმება ხალხთან რომ ესე უნდა გავითარდეთ.